ქალბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, თავდაცვის ძალები საზეიმო ღონისძიებაზე დაწყობილია. გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ტატუნაშვილი. გამარჯობა ბატონებო. თავისუფლად. თავისუფლად! ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს თავდაცვის ძალების დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებას გახსნილად ვაცხადებ. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო დროშა, საქართველოს თავდაცვის ძალების დროშა. აღლუმო! სმენა! სწორება! დროშაზე! ნაბიჯი! იერ! ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლის დროს და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულთა ხსოვნას. ქალბატონებო და ბატონებო, გაგაცნობთ თავდაცვის ძალების მოკლე ისტორიას. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან ერთად ქართული ჯარის ჩამოყალიბების მიზნით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. 1991 წლის 30 აპრილს სავალდებულო სამხედრო სამსახურში წვევამდელები პირველად მიიღეს, რის საფუძველზეც ეს თარიღი საქართველოს თავდაცვის ძალების დღედ აღინიშნება. თავდაცვის ძალების მთავარი მიზანია საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და საერთაშორისო ვალდებულებათა შესრულება. შექმნის დღიდან თავდაცვის ძალები ყველა ომსა და ბრძოლაში ღირსეულად იცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და თავისუფლებას. სამაჩაბლო აფხაზეთის კონფლიქტის დროს 1991-1993 წლებში, რუსეთ-საქართველოს ომი 2008 წელს, ქართველი სამხედრო მოსამსახურეები პარტნიორების მხარდამხარ იბრძოდნენ გლობალური მშვიდობისა და უსაფრთხოებისათვის საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში. კოსოვოში 1999-2008 წლებში კოსოვოს ძალები, ერაყში 2003-2008 წლებში მრავალეროვნული ძალები, ავღანეთში 2004-2014 წლებში საერთაშორისო უსაფრთხოების მხარდაჭერის ძალები, 2015-2018 წლებში გაეროს მხარდაჭერის მისია, 2015-2021 წლებში მტკიცე მხარდაჭერის მისია, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. 2014-2015 წლებში ევროკავშირის ძალები, 2015-2016 წლებში ევროკავშირის სამხედრო მრჩეველთა მისია, 2017-2023 წლებში ევროკავშირის საწვრთნელი მისია, მალის რესპუბლიკაში 2016 წლიდან ევროკავშირის საწვრთნელი მისია. საქართველოს თავდაცვის ძალებმა ინსტიტუციური განვითარების მნიშვნელოვანი გზა გაიარეს და დღეისათვის მის შემადგენლობაშია თავდაცვის ძალების გენერალური შტაბი, აღმოსავლეთის სარდლობა, დასავლეთის სარდლობა, ლოჯისტიკის სარდლობა, წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობა, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა, სამხედრო დაზვერვის დეპარტამენტი, სამხედრო პოლიციის დეპარტამენტი, ეროვნული გვარდია და სპეციალური ოპერაციების სარდლობა. აგრეთვე დავით აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემია, გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმი და სამხედრო გაწვევისა და რეკრუტირების ეროვნული სააგენტო. რა თქმა უნდა, თავდაცვის ძალები განაგრძობს გაძლიერებას. დღეს ჩვენი ქვეყნის დამცველთა რიგებს რეკრუტთა ახალი ნაკადი შეუერთდება, რომლებიც საზეიმოდ დადებენ ფიცს. ვიწყებთ ფიცის დადების საზეიმო ცერემონიალს. აღლუმო, სმენა! სამხედრო ფიცის დადებას შეუდექი! მე საქართველოს მოქალაქე! შევდივარ სამხედრო სამსახურში! ვიცავ! კეთილსითისიერ შევისწავლო სამხედრო საქმე! ღირსეულად განვაგრძო წინაპართა მხედრული ტრადიციები! ვიცავ! მტკიცედ დავიცვა სამხედრო დისციპლინა! როგორც სახელმწიფო ძლიერების საფუძველ და საფუძველი! ვიცავ! შევინახო მონდომილი სამხედრო საიდუმლოება! შევასრულო სამხედრო წესდების ყველა მოთხოვნა! და მეთაურის ბრძანება! ვიცავ! მტკიცედ დავდგე საქართველოს სადარაჯოზე! და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე ვიბრძოლო მტერზე გამარჯვებისათვის! თუ ამ ფიცს გავტეხ, პასუხისმგებელი ვიქნები ღვთისა და ქვეყნის წინაშე! ვარავდეს ღმერთი! ქალბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურის ასეულმა სამხედრო ფიცი დადო გენერალ-მაიორი ტატუნაშვილიმ. ბატონებო, გილოცავთ სამხედრო ფიცის დადებას. თავისუფლად. თავისუფლად! ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს. მივესალმები საქართველოს ჯარს, მის რიგითებს, კაპრალებს, სერჟანტებს, ოფიცრებს, გენერლებს. მივესალმები პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, თავდაცვის მინისტრს და თავდაცვის ძალების მეთაურს. მივესალმები დიპლომატიურ კორპუსის და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. მივესალმები ქართველ ხალხს, ვინც დღეს ჩვენთან ერთად ზეიმობს საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. მივმართავ ჯარს, რომლის მთავარსარდლობას ამაყად ვატარებ. მოგმართავთ ქართულ ჯარს, როგორც ქვეყნის საგუშაგოზე მდგარს და ჩვენს საიმედო ფარს. დღეს მოვედი თქვენთან. რამეთუ თქვენ ხართ საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლების დაცვის სიმბოლო. ამ მიზანს ემსახურებით 33 წელია. იმავე მიზანს, რომელსაც ემსახურებოდა დამოუკიდებელი საქართველოს ჯარი 1918-1921 წლებში. ემსახურებოდნენ იუნკრები, რომელსაც საუკუნეების მანძილზე ემსახურებოდა უკლებლივ ყველა საქართველოს გუშაგი და რამაც მოგვიყვანა დღემდე. მოგმართავთ თქვენ, რამე თუ დღეს ამუშავდა შავ-ბნელი ძალები და ცდილობენ ის ქვეყანა, რომელიც ვერ დააჩოქეს, ვერც ეთნიკური კონფლიქტების გამოწვევით, ვერც ძმათა შორის დაპირისპირების გაჩაღებით, ვერც პირდაპირი ომით და ოკუპაციით ვერ დაიმორჩილეს. დღეს კიდევ ერთხელ ცდილობენ საზოგადოების გახლეჩვას. მტერმა კარგად იცოდა და იცის, რომ საქართველოს სისუსტეს მხოლოდ საზოგადოებაში ბზარის გაჩენა იწვევს. 30 წელზე მეტია, რაც ეს ქვეყანა და მისი საზოგადოება ერთი მიზნის ირგვლივაა გაერთიანებული, ევროპული პერსპექტივა, როგორც ერთადერთი ჩვენი დამოუკიდებლობის, სუვერენობის, იდენტობის, მრავალფეროვნების, ტოლერანტობის, მშვიდობისა და განვითარების გზა. ამ 33 წლის მანძილზე არაერთი კრიზისი, ვნებათა ღელვა, განსხვავებული პოლიტიკური მოძრაობები იყო. თუმცა ამ ერთ მიზანს აქამდე არავინ აყენებდა კითხვის ქვეშ. საქართველოს ჯარმა ყველაზე კარგად იცის, თუ ვინ არის მტერი და ვინ მოყვარე. ვინ ცდილობდა ჩვენს განადგურებას და ვინ დაგვეხმარა ჩამოგვეყალიბებინა თანამედროვე თავდაცვის ძალები. საქართველოს ჯარმა იცის ყველაზე კარგად, რატომ ვიბრძოდით საერთაშორისო მისიებში, რამე თუ ჩვენი წვლილი და ღირსეული კონტრიბუცია შეგვეტანა გლობალურ უსაფრთხოებაში. რამდენი ჩვენი ჯარისკაცი ღირსეულად ემსხვერპლა ამ საკაცობრიო მიზანს, ტერორიზმთან ბრძოლას. დღეს ვიღაცეებს სურთ, რომ ჩვენი 30 წლიანი მოკავშირეები და პარტნიორები წარმოადგინონ როგორც რაღაც უცნობი და უსახო ომის პარტიად, რომელიც საქართველოს იწვევს ავანტიურაში თუ კონფრონტაციაში. ეს არის დიდი ტყვილი და მავნებლობა. ჩვენ და პირველ რიგში თქვენ ყველამ კარგად ვიცით და არა მხოლოდ უკანასკნელი 30 წლის მაგალითზე, თუ ვინ არის საქართველოს სახელმწიფოებრიობის და დამოუკიდებლობის მოусვენარი მტერი, ვინ ებრძოდა მე-19 საუკუნიდან დაწყებული ქართულ ენას, ვინ ებრძოდა გამუდმებით ქართულ ეკლესიას და სარწმუნოებას და ვინ ებრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობის ყოველივე მცდელობას. იმის ქადაგება დღეს, რომ მტერი მტერი არაა და მოყვარე და მოკავშირე მოკავშირე არაა, ეს იგივეა რაც იმის უარყოფა, რომ დედა დედაა და მამა მამაა. ვინ თუ არა ქართულმა ჯარმა იცის, ვინ ჩაგვიტარა წვრთნები, ვინ მიიღო ჩვენი სტუდენტები სხვადასხვა სამხედრო აკადემიებში, ვინ გაგვამხნევა, როცა გვიჭირდა და როცა გვჭირდებოდა აღჭურვა და სხვა მრავალი რამ და დღესაც ვინ დგას ჩვენს გვერდში. სწორედ იმ დროს, როცა ქვეყანა გზა გასაყარზეა და ყველაზე ეგზისტენციალური არჩევანი უნდა გააკეთოს, იყოს ან არ იყოს, რამე თუ თავისუფლების გარეშე ყოფნა არსებობა არაა. ჩვენ ყველას გვევალება მოვძებნოთ გზა ერთიანობის, ვაჩვენოთ გამძლეობა, მხნეობა, შემართების და. და სამშობლოს სიყვარულის მაგალითი. ხოლო ვინც თესავს დაპირისპირებას და პროვოკაციას, ის საკუთარი ჯარის და სამშობლოს წინააღმდეგაც არის. ვინც ქადაგებს ერთობას, ის ქვეყნის მომავალზე, ახალგაზრდობაზე დებს ფსონს. მინდა თქვენ მადლობა მოგახსენოთ წარსულისთვის და ხვალინდელი გამარჯვებისთვის. თქვენი და ჩვენი გამარჯვება არა ომზე, არამედ მშვიდობაზე გადის. მშვიდობიანი საქართველო მხოლოდ ევროპის წიაღში და თანასწორუფლებიან თანამეგობრობაში მოიაზრება. თქვენ ამ მომავლის სადარაჯოზე დგეხართ. გაუმარჯოს საქართველოს ჯარს, თავდაცვის ძალებს, თითოეულ ჯარისკაცს. გაუმარჯოს იმ გმირ ჯარისკაცებს, რომლებიც ქვეყნის დამოუკიდებლობასა და სუვერენობას და თავისუფლებას შეეწირა. მათი ხსოვნა უკვდავია. გაუმარჯოს ყველას, ვინც საუკუნეების მანძილზე იქ იდგა, სადაც თქვენ დღეს დგეხართ, ვისაც სწამდა ის, რაც თქვენ გწამთ დღეს, და ვინც დაიცავს ხვალინდელ ძლიერ ერთიან ევროპულ საქართველოს. გაუმარჯოს საქართველოს. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობთ ქალბატონო პრეზიდენტო. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი კობახიძეს. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო დედაქალაქის მერო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო და კაპრალებო, პატივცემულო მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ჩემს მისალმებაში შეგნებულად არ მოვიხსენიე წინა გამომსვლელი და ქართულ ჯარს არ ვაგადრებ, გამოვეხმაურო მის პოლიტიკურ განცხადებებს, რომლებიც სრულიად შეუფერებელი იყო დღევანდელი დღისთვის და პრეზიდენტის მაღალი თანამდებობისთვის, კონსტიტუციის წინაშე ფიცის გატეხვისთვის და ქვეყნის ღალატისთვის ღმერთის წინაშე აგებს ყველა პასუხს. საქართველოს თავდაცვის ძალები 33 წლისაა. ყველას გილოცავთ ამ დღეს, რომელსაც განსაკუთრებული სიამაყით აღვნიშნავთ. ეს დღე გეკუთვნით თქვენ თითოეულ მამაც და პროფესიონალ სამხედროს, რომლებიც იცავთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, მშვიდობას და თავისუფლებას. ჩვენი ჯარი ყოველთვის ურყევად იდგა ქვეყნის თავისუფლების და დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. ქედს ვიხრი ყველა მებრძოლის ხსოვნის წინაშე, ვინც გმირულად დაეცა სამშობლოს დასაცავად თუ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში. მათი სიმამაცე, პატრიოტიზმი და სიმტკიცე ის ღირებულებებია, რომლებსაც თავდაცვის ძალები ეფუძნება. მინდა ეს დღე მივულოცო ყველა ვეტერანს და მადლობა გუთხრა მათ სამშობლოს ერთგული სამსახურისთვის. თავდაცვის ძალების დღეს ვულოცავ ჩვენს დაჭრილ და დაშავებულ მებრძოლებს. ჩვენი სახელმწიფოსა და საზოგადოების ვალია მაქსიმალურად დავუჭიროთ მათ მხარი და დავაფასოთ მათი თავგანწირვა. ჩვენს ჯარზე, ჩვენ სამხედროებზე ზრუნვა და მათი ღვაწლის კიდევ უფრო დაფასება მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ვალდებულებაა. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ჯარით, რომელიც ჩვენი ეროვნული იდენტობის განუყოფელი ნაწილია. ჯარი არის ის დიდი ოჯახი, რომელიც საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ეკუთვნის და აერთიანებს. რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტულია ჯარის მზადყოფნის გაძლიერება. თანამედროვე შეიარაღებით აღჭურვა და მოდერნიზებული ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფა. ამ გზაზე ეროვნულ ძალისხმევასთან ერთად მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორობის კიდევ უფრო გაღრმავება. მადლობას ვუხდი ჩვენს პარტნიორებს საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარებისა და გაძლიერებისკენ მიმართული მრავალწლიანი ღირებული მხარდაჭერისთვის. ჩვენი თანამშრომლობა ასევე ქმნის ყარ-საფუძველს რეგიონული მშვიდობისა და სტაბილურობისათვის, რაც რეგიონში არსებული გართულებული უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენი თავდაცვის ძალები კიდევ უფრო დიდი შემართებით, მაღალი მზადყოფნის დონითა და მოტივაციით წარმატებით აგრძელებს ქართული ჯარის მხედრულ ტრადიციებს და საამაყო მემკვიდრეობას. კიდევ ერთხელ გილოცავთ თავდაცვის ძალების იუბილეს და გისურვებთ გამარჯვებებს. გაუმარჯოს ერთიან და დამოუკიდებელ საქართველოს, გმარადეთ ღმერთი. მადლობთ ბატონო პრემიერ-მინისტრო. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა იძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, პატივცემულო სამხედროებო, სამხედრო მოსამსახურეებო, გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. დღეს ერთად გამოვხატავთ განსაკუთრებულ პატივისცემას ჩვენი თავდაცვის ძალებისადმი, რომლებიც უშიშრად და ღირსეულად ემსახურებიან ჩვენს ქვეყანას. თქვენ ხართ ჩვენი საზოგადოების ხერხემალი, სიმშვიდის, სტაბილურობის და კეთილდღეობის საფუძველი, ჩვენი მოსახლეობის გამორჩეული ნაწილი. თქვენი გმირული წარსულითა და ტრადიციებით ქმნით დღევანდელობას და ღირსეულად მიგვიძღვებით მომავალი გამარჯვებებისკენ. ამიტომ მოხარული ვარ, რომ თავდაცვის ძალების დღეს სწორედ თქვენთან ერთად აღვნიშნავ. ჩვენი ისტორია მდიდარია გმირობის მაგალითებით, როდესაც ჩვენი მამაცი სამხედრო მოსამსახურეები მტკიცედ იცავდნენ ჩვენი სამშობლოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და ეროვნულ ინტერესებს. სხვადასხვა დროს მსოფლიოს ყველაზე რთულ ადგილებში ჩვენი პარტნიორების მხარდამხარ, მათ საამაყო სიმამაცე და მედეგობა გამოაჩინეს და პატივისცემა და ქება დაიმსახურეს. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენით ქვეყნის წინაშე მდგარი საფრთხეები კი არ დასრულდა, არამედ პირიქით, ათწლეულიდან ათწლეულამდე მატულობენ ის ხილული თუ უხილავი მტრები, რომლებიც გადაშენებით ემუქრებიან ჩვენს მიწა-წყალს, მის მოსახლეობას და ერთიანობას. რუსეთის მიერ ისტორიული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ოკუპაცია, ტერორიზმი, ჰიბრიდული ომები, ჩვენს გარშემო არსებული მასშტაბური კონფლიქტები, საქართველოს წინააღმდეგ მიმართული სხვა საფრთხეები, ეს ის გამოწვევებია, რომლის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა. ამიტომ დღევანდელ კომპლექსურ მსოფლიოში კიდევ უფრო მეტად ვიაზრებთ ძლიერი თავდაცვის ძალების მნიშვნელობას და გიდასტურებთ სრულ მხარდაჭერას, რომ განვაგრძოთ ნაყოფიერი თანამშრომლობა როგორც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, ისე სხვა ფორმატებში თქვენს დასახმარებლად საუკეთესო ტექნოლოგიებით, აღსაჭურვად, წვრთნებით, შეიარაღებით ხელი შევუწყოთ თავდაცვის ძალების გაძლიერებას. ქალბატონებო და ბატონებო, თავდაცვის ძალები დღეს თავდაცვის ძალების დღეს პატივს მივაგებთ ასევე იმ სამხედროებს, რომლებმაც სიცოცხლე შეწირეს ჩვენი ქვეყნისთვის ბრძოლას. მინდა ვიმართო მათ მშობლებს, შვილებს, მეუღლეებს. თქვენი შვილები, თქვენი მამები, თქვენი მეუღლეები, გმირები და პატრიოტები არიან. მათი გმირობით დგას დღეს საქართველო დამოუკიდებელ, თავისუფალ სახელმწიფოდ. ყოველთვის გემახსოვრება მათი სიმამაცე და თავგანწირვა. პატივცემულო სამხედრო მოსამსახურეებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს, ვამაყობ თქვენით და წარმატებას გისურვებთ თქვენს რთულ და საპასუხისმგებლო საქმეში. საქართველო იყო, არის და იქნება ჩვენი საყვარელი საფიცარი სახელი. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. მადლობთ ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე. სიტყვა იძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრს ბატონ ირაკლი ჩიქოვანს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით ყველას და გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. დღევანდელი დღე მინდა მივულოცო საქართველოს ყველა მოქალაქეს, რადგან ქართული ჯარი ყველა პატრიოტისათვის არის დიდი პატივისცემისა და ნდობის სიმბოლო, ინსტიტუტი, რომელიც საზოგადოების ურყევი მხარდაჭერით სარგებლობს. ქართული ჯარი ისტორიულად მთელ საზოგადოებასთან, ჩვენს ეკლესიასთან ერთად იცავდა ჩვენი სახელმწიფოს უმთავრეს ღირებულებებს, სამშობლოს, ჩვენს მიწა-წყალს, მის ნიჭიერ და ტოლერანტ ხალხს, მრავალსაუკუნოვან ქართულ კულტურასა და იდენტობას. სწორედ ეს ქართული იდენტობა გვეამაყება თითოეულ ჩვენგანს, ჩვენს მხედრობას და ის მუდამ იქნება ჩვენი თვითმყოფადობის და განვითარების სიმბოლო. განსაკუთრებით გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ სამხედროებს, თითოეულ ჯარისკაცს, ყველას, ვინც ემსახურებით ჩვენს სამშობლოს. თქვენს პროფესიონალიზმსა და პატრიოტიზმზე დგას ჩვენი სამშობლოს სიძლიერე. თქვენი შრომა და ყოველდღიური ძალისხმევა არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და მისი მომავლისთვის. მრავალმა თქვენგანმა არაერთხელ გამოავლინეთ სიმამაცე და მებრძოლის სული ქვეყნის თავისუფლებისათვის ბრძოლებსა და საერთაშორისო მისიებში. სწორედ ამ ბრძოლებში კარგად გამოჩნდა, რომ დღევანდელი ქართული ჯარი ამაყად აგრძელებს ჩვენი წინაპრების მხედრულ ტრადიციებს. კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს მადლობას გიხდით თითოეულ თქვენგანს სამსახურისთვის, თავდადებისათვის და სამშობლოს ერთგულებისათვის. მინდა თქვენთან ერთად დიდი მადლობა გადაუხადო თქვენს ოჯახებს, რომლებიც გაძლიერებენ, ზურგს გიმაგრებენ და თქვენს წარმატებებს იზიარებენ. მადლობა თქვენს მშობლებს პატრიოტების აღზრდისათვის. თავდაცვის ძალების დღე განსაკუთრებით მინდა მიულოცო ჯარისკაცებს, რომელმაც სწორედ ამ სიმბოლურ დღეს დადეს ფიცის. ერთგულად ემსახურონ სამშობლოს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იქნებით ჯარის ღირსეული წარმომადგენლები და კიდევ უფრო გააძლიერებთ მას. ხოლო ქართული ჯარის დიდი ოჯახი თქვენს გვერდით იდგება ყველა ამოცანის და მიზნის შესრულების გზაზე. თანამედროვე გამოწვევების პირობებში ჩვენ გავაგრძელებთ და გავაძლიერებთ ჯარისხმევას, რომელიც ემსახურება ჩვენი ჯარის გაძლიერებას, სათანადო აღჭურვას, მზადყოფნის ამაღლებას და თითოეულ თქვენგანზე ზრუნვას. ქართული ჯარი თანამედროვე გამოწვევებისა და რეალური საფრთხეების გათვალისწინებით უნდა გახდეს კიდევ უფრო უკეთესად ადაპტირებული ტექნოლოგიურ ცვლილებებთან, სათანადოდ აღჭურვილი და მომზადებული, თითოეული სამხედრო კი უფრო მეტად დაფასებული. რეგიონში შექმნილი გეოპოლიტიკური მდგომარეობის გათვალისწინებით მნიშვნელოვანია რეალობაზე დაფუძნებული დასკვნების გამოტანა და ასევე საზოგადოების კონსოლიდაცია, ჯარისა და მოსახლეობის ერთიანობა. ჩვენი ჯარი დიდი ოჯახი არის ინდივიდების ერთობლიობა, რომლებიც ემსახურება უმაღლეს სახელმწიფოებრივ მიზანს, დაიცვას ჩვენი სამშობლო. თანამედროვე თავდაცვის ძალების მშენებლობა ეფუძნება არაერთი თაობის შრომას და თავდადებას. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ყველა ვეტერანს, მამაც, ღირსეულ და გაუტეხელ მებრძოლებს, რომელთაც არაერთხელ დაამტკიცეს თავიანთი გმირობა და თავდადება. ბევრი ვეტერანი დღესაც აგრძელებს სამშობლოს სამსახურს და ახალგაზრდა თაობას გადასცემს თავის გამოცდილებას და პროფესიულ ცოდნას. თავისუფლებისათვის და გლობალური მშვიდობის უზრუნველყოფისათვის ბრძოლაში ჩვენმა ქვეყანამ მძიმე ფასი გადაიხადა. მრავალი ქართველი გმირი, თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, თქვენი თანამებრძოლები შეეწირნენ სამშობლოს დაცვას, მშვიდობასა და უკეთესი მომავლის უზრუნველყოფას. ქედს ვიხრი თითოეული გმირი სამხედროს წინაშე, რომელთაც საოცარი თავგანწირვა, გმირობა და სამშობლოსადმი ერთგულება გამოავლინეს. ჩვენი გმირები არიან ჩვენი სიამაყის საფუძველი, რომლებიც განასახიერებენ გაუტეხელ საქართველოს, რომელიც არასოდეს დათმობს თავისუფლებას. თავდაცვის ძალების დღე მინდა მიულოცო ჩვენს დაჭრილ დაშავებულ, დაუმარცხებელ მებრძოლებს, რომლებთაც ჯანმრთელობა შესწირეს ჩვენი ქვეყნისა და მსოფლიოს მშვიდობის დაცვას. მიუხედავად ამისა, ისინი თავიანთი გაუტეხლობით, ბრძოლის უნარიანობით დღესაც უდიდეს სიამაყეს იწვევენ, ემსახურებიან სამშობლოს და საამაყო გამარჯვებებით გვახარებენ. თანამედროვე ქართული ჯარის ჩამოყალიბებაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს. სურს მადლობა გადაუხადო მათ საქართველოს და თავდაცვი ძალების ურყევი მხარდაჭერისთვის და ათწლეულების განმავლობაში მის გაძლიერებაში შეტანილი წვლილისთვის. დღეს, როდესაც საფრთხეშია უსაფრთხოების ევროპული არქიტექტურა, მიმდინარეობს რუსეთის აგრესიული ომი უკრაინაში, მნიშვნელოვანია პარტნიორული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერება. დარწმუნებული ვარ, რომ მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან მომავალში კიდევ უფრო გაღრმავდება და გაძლიერდება. კიდევ ერთხელ თითოეულ სამხედროს და მთლიანად საქართველოს ვულოცავ დღევანდელ დღეს, თავდაცვის ძალებს და მის თითოეულ წარმომადგენელს ვუსურვებ წარმატებას. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. მადლობთ ბატონო მინისტრო. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერალ-მაიორ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით, ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო, მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. გილოცავთ თავდაცვის ძალების 33 წლის იუბილეს. დაარსების დღიდან საქართველოს თავდაცვის ძალები მუდმივად და თანმიმდევრულად ვითარდება და აღწევს წარმატებას. სამ ათწლეულზე მეტია, რაც თავდაცვის ძალები ღირსეულად დგას ქვეყნის სადარაჯოზე. ჩვენს წარმატებას განაპირობებს განხორციელებული რეფორმები, რომლებიც ფოკუსირებულია ჯარისკაცზე ზრუნვასა და ინსტიტუციურ განვითარებაზე. ძლიერი და მოტივირებული ჯარისკაცი თავდაცვის ძალების წარმატების ქვაკუთხედია. თავდაცვის ძალებში განხორციელებულმა და მიმდინარე რეფორმებმა განაპირობა, რომ დავიწყეთ სრული ინდივიდუალური საბრძოლო აღჭურვილობის ქართული წარმოება. ამოიცვალა და დაინერგა თანამედროვე ნატოს სტანდარტების საბრძოლო შეიარაღება. ეტაპობრივად მიმდინარეობს საბჭოთა ჯავშანტექნიკის ჩანაცვლება ნატოს სტანდარტების შესაბამისად. საქართველომ დაიწყო ერთობლივი ქართულ-პოლონური დრონების წარმოება. მიმდინარე წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა სამხედრო მოსამსახურეების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. საამაყო და ხაზგასმელი ფაქტია, რომ ქართველ ჯარისკაცს დამსახურებულად უჭირავს ღირსეული ადგილი საერთაშორისო პარტნიორებს შორის სამხედრო ოპერაციებსა და მრავალეროვნულ სწავლებებში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენს პარტნიორებს იმ გაწეული დახმარებისა და გვერდში თანადგომისათვის. საქართველოს თავდაცვის ძალები განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს საბრძოლო მომზადების პროცესის გაუმჯობესებას, ამოცანაზე ორიენტირებული ცვნების ჩატარებას და თვითშეფასების ეფექტური პროცესის დანერგვას, რათა თავდაცვის ძალებმა შეძლოს ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებსა და გამოწვევებზე ადეკვატური რეაგირება. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გამოვხატო მადლიერება საქართველოს მთავრობის და ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც მხარს უჭერს თავდაცვის ძალების პრიორიტეტების აღსრულებას. მადლიერი ვარ ყველა იმ ჯარისკაცის, ოფიცრის, სამოქალაქო პირის, რომელთაც იმსახურეს და ახლაც მსახურობენ თავდაცვის ძალებში. სურს პატივისცემა და მადლიერება გამოვხატო სამხედრო ვეტერანების მიმართ, რომელთა თავდადება და სამშობლოს სიყვარული სამაგალითოა ჩვენთვის და მომავალი თაობებისათვის. ჩვენს რიგებში არიან საბრძოლო მოქმედებებში დაჭრილი და დაშავებული სამხედრო მოსამსახურეები. საამაყოა, რომ ისინი კვლავ მტკიცედ დგანან სამშობლოს სადარაჯოზე, რისთვისაც განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო მათ. განსაკუთრებული პატივისცემის ნიშნად სქედს ვიხრით საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლასა და სამშვიდობო ოპერაციების შესრულებისას თავდადებული ჩვენი თავდამსხმელებისა და მათი ოჯახების წინაშე. მარად გვემახსოვრება ამ ადამიანების სახელები. კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დაარსების დღეს და წარმატებას უსურვებ თითოეულ თქვენთაგანს, როგორც თავდაცვის ძალების აღმსენებლობაში, ასევე პირად საქმეში. მადლობა. მადლობთ ბატონო გენერალ-მაიორო. ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალს. უწყებრივი მედლებით სამშობლოსთვის თავდადებული ჯილდოვდებიან. დასავლეთი სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ქვეითი ბატალიონის ალფა ქვეითი ასეულის მეთაურის მოადგილე უფროსი ლეიტენანტი აკაკი სიორდია. სპეციალური ოპერაციების სარდლობის რეინჯერთა ბატალიონის რეინჯერთა პირველი ასეულის რეინჯერთა მეორე ოცეულის მეთაური კაპიტანი დავით კაკუტია. ეროვნული გვარდიის მე-20 ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის 204 ტერიტორიული თავდაცვის ბატალიონის პირველი ტერიტორიული თავდაცვის ასეულის მეთაური კაპიტანი ალექსანდრე აბულაძე. თავდაცვის ძალების ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის საავტომობილო ბაზის შტაბის ეს ოთხის უფროსი კაპიტანი ნინო აფრიამაშვილი. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერთა სასწავლო ბატალიონის შტაბის ეს ოთხი შეიარაღების სერჟანტი ვახტანგ ნადირაძე. თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის შერეული საავიაციო ესკადრილიის შტაბის ეს3 წვრთნებისა და დაგეგმვის უფროსი ოფიცერი მაიორი ბესიკ გიორგაძე. აღმოსავლეთ სარდლობის პირველი ქვეითი ბრიგადის. მე-12 მსუბუქი ქვეითი ბატალიონის საბრძოლო მხარდაჭერი ასეულის მეთაური კაპიტანი თენგიზ ლიჩელი, აღმოსავლეთის სარდლობის მეხუთე საარტილერიო ბრიგადის 51 საარტილერიო ბატალიონის შტაბის წესწამის ოფიცერი კაპიტანი გიორგი ბერიძე. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ირაკლი ჩიქოვანი. მსახურები საქართველოს! ვემსახურები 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 საქართველოს! მადლობ ბატონო მინისტრო. უწყებრივი მედლებით გენერალი კვინიტაძე ჯილდოვდებიან. სპეციალური ოპერაციების სარდლობის შტაბის G6 სამსახურის ოფიცერი მაიორი ნიკა კუკავა, დასავლეთის სარდლობის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის საინჟინრო ტექნიკური ასეულის მეთაურის მოადგილე უფროსი ლეიტენანტი ერეკლე შეყილაძე, წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის ნატო საქართველოს წვრთნებისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის საბრძოლო მომზადების ცენტრის წვრთნისა და შეფასების მეორე ასეულის მეთაურის მოადგილე კაპიტანი ზვიად გვრიტიშვილი, თავდაცვის ძალების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის საავტომობილო ბაზის შტაბის S3-ის უფროსი მაიორი ჩიტო მახარაშვილი, ეროვნული თავდაცვის აკადემიის უმცროს ოფიცერთა მომზადების სკოლის რეზერვის ოფიცერთა მომზადების კურსის უფროსი მაიორი პაატა რიჟვაძე, თავდაცვის ძალების ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის საჰაერო თავდაცვის ბრიგადის საზენიტო სარაკეტო ბატალიონის მეორე საცეცხლე ბატარეის ექსპლუატაციის ინჟინერი კაპიტანი ლაშა მონიავა, აღმოსავლეთის სარდლობის მეხუთე საარტილერიო ბრიგადის 52 საარტილერიო ბატალიონის შტაბის ცეცხლის მართვის ცენტრის უფროსი კაპიტანი გიორგი მუკუტაძე, აღმოსავლეთის სარდლობის საბრძოლო საინჟინრო ბატალიონის შტაბის S3-ის ოფიცერი კაპიტანი ამირან მიჩიტაშვილი. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი გიორგი მათიაშვილი. ვემსახურები საქართველოს! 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 მადლობთ ბატონო გენერალ-მაიორო. უწყებრივი მედლით გიორგი ანწუხელიძე ჯილდოვდებიან. თავდაცვის ძალების სპეციალური ოპერაციების სარდლობის შტაბის G1 სამსახურის პერსონალის სერჟანტი ბესარიონ ბასილაშვილი. თავდაცვის ძალების წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტთა საწვრთნელი პირველი ასეულის, რეკრუტთა საწვრთნელი მესამე ოცეულის სერჟანტი ზურაბ კობალაძე. თავდაცვის ძალების წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის პოლკოვნიკ ბესიკ ქუთათელაძის სახელობის საჩხერის სამთო მომზადების სკოლის შუალედური სამთო მომზადების ტაქტიკური და ტექნიკური კურსის ინსტრუქტორი სერჟანტი ზურაბ ნოზაძე. თავდაცვის ძალების ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის ლოჯისტიკის ცენტრის დაცვის ბატალიონის სერჟანტი მასტერ-სერჟანტი თემურ მჭედლიძე. დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის. უმცროს ოფიცერთა მომზადების სკოლის საკანდიდატო კურსის მეორე საკანდიდატო ოცეულის, მეოთხე საკანდიდატო ათეულის მეთაური სერჟანტი უჩა ბიგანაშვილი. თავდაცვის ძალების, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობის, საჰაერო თავდაცვის ბრიგადის უზრუნველყოფის ბატალიონის უზრუნველყოფის ასეულის სერჟანტი, უფროსი სერჟანტი როინ ბლიაძე. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობის შტაბის G7 სამსახურის საბრძოლო მომზადების მონიტორინგისა და ანალიზის განყოფილების სერჟანტი, მასტერ-სერჟანტი ბერდია მერლანი. თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის მეოთხე ქვეითი ბრიგადის 51 ქვეითი ბატალიონის ექოს საბრძოლო მხარდაჭერი ასეულის სერჟანტი, უფროსი სერჟანტი ლევანი მიხელიძე. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების გენერალური შტაბის სერჟანტი, მთავარი სერჟანტი კობა ოშხერელი. ვემსახურები საქართველოს! ვემსახურები საქართველოს! ვემსახურები საქართველოს! ვემსახურები საქართველოს! მშვიდობასა და უსაფრთხოებას! და ვისათვის ვასრულებთ დაკისრებულ მოვალეობას! პასუხისმგებლობით ვასრულებთ დაკისრებულ მოვალეობას! არასოდეს მივატოვებ ჩემს თანამებრძოლს ომსა თუ მშვიდობაში! არასოდეს მივატოვებ ჩემს თანამებრძოლს ომსა თუ მშვიდობაში! პატივს მივაგებ გმირებს და კეთს ვიხდი მათი თავდადების წინაშე. წმენა გამარჯვებისა, ჩვენი ფსაკლევია ბრძოლის ველზე. წმენა გამარჯვებისა, ჩვენი ფსაკლევია ბრძოლის ველზე. მე ვარ იქ, სადაც ჩემ სამშობლო სჭირდება. სამშობლოსათვის! სამშობლოსათვის! ქალბატონებო და ბატონებო.